Çinatürk Kültürü Sentrisi Sandro Kavsatsis sahilobis nömer 1 samusiko skolis konserti gaimarta. Konsertçi monatsileba miiges bavshta da Mozartta klasikuri musikis mexute respublikuri festivalis momavlis varskvebi 2012 is laureatebma samusiko skolis mosavlebma svadasva musikaluri nazarmobebi tsarmoadgines. Didi tradisyon skola. Romelit zalyan amdi tradisyon. Sevet armate bi takzele. Sahezia misit armate bi uakluyes slepşit. Sahta şurso konkursi kamar cebuli. Ori mosavle. Respublikis konkursi da kamar cebuli uamra bi atheulo bit mosavle. Mosavle bi romelit respublikis maçta bit. Didi armate bi sahsevi. Çünkü karak sahez otkave. Ama zedi dişak mı rastgele bayıkos, imastanet atromelits suliyera, çünkü mumal tabas sızdıyan. Medi di madleba mida utraplayan kolektifs, mishem duaners, aseti didi guatlı satvis çüeni kalakis mumal tabi sızdıyan. Festivalis laureat ebma saporte piano nats armobeptan ertat vokaluri nomre biçi astroles. Ბავშვების მუსიკალური განათლება. ესე დღეს უკვე გამოდიან საერთაშორისო კონკურსის ფესტივალის ლაურეატები და ეს დამსახურება იმ პედაგოგების, რომლებიც მათ ასწავლეს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო მათ ასეთი დიდი შრომისათვის და ღვაწლისათვის და ნამდვილად დაუფასდა და დაუფასეს მოსწავლეებმა ეს დიდი შრომა. Და მათ კიდევ ბევრი წარმატებები ელიცინ. დიდი მადლობა მოსწავლეებს. Bavşta da Mozart'a klasikuri musikis mexute respublikur festivalze momavlis varskvebi 2012 Sandro Kavsatsis sakhelobis samusiko skolam 28 mosavle tsaradgina matkan 19-ma gala kontsertshi monatsileobis upleba miigo romelits 13 mayis konservatoriis ditsa konserto darbashi gaimarta kontsertze Puladi Sachukari miigo pirveli samusiko skolis mosavlem Tekla Georgadzem romelmats Valerian Shiukashvilis meore eronul konkursze laureatis tsodeba da mesame saprizo adgili aigo Puladi jildo 200 არის ოდენობით თეკლა გიორგაძეს მუნიციპალიტეტის გამგებლის გოგი ჩიკულაძის სახელით ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოციალური სამსახურის უფროსმა სურაბ კაპანაძემ გადასცა. ბატონი გოგი ჩიკულაძე უნოსავს თეკლას ამ გამარჯვებას და პირადად თავისი დანაზოგიდან 200 ლარი დაჯილდოვებს და საერთოდ თუ ვინმეს იმის Sire şansı mayınca ikneba bu, tiyatro asıl filozunda, tiyatro sınavıyla tavizi niçit, tavizi gönderebit, tavizi gidebule adilişilebit, municipalitetiz gamgeba da bizi gamgebelebit, balan ayrat görüşü davut geba. Didi madluba municipalitetiz gamgebels, gogi çekuyla cesrom, asetik argi saçukari gamgeta. Tahtan işin abi yarom, tekla Georgadze, Rogurt Unçelisi başvida. შემსრულებელი წარდგენილი იქნა ნომინაციაში და ელოდებიან გალა კონცერტში მონაწილეობას და ეს არის ერთგვარი შემოქმედებით საღამოსკოლის და ამას სიამოვნებით ხდება ჭიათურელი მაყურებელი. Valerian Shiukashvilis მეორე ეროვნულ კონკურსზე, რომელიც თებერვლის თვეში გაიმართა, პირველმა სამუსიკო სკოლამ 6 მოსწავლე წარადგინა. შეიძლება თებერვლის თვეში ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ვაკო შიუკაშვილის ხელმძღვანელობით ჩატარებულ მეორე ეროვნულ კონკურსში, სადაც 6 მოსწავლე წარადგინეთ, აქედან 4-მა გეგეჭკორმა სანდრომ, ნინი გულიაშვილმა, დათა ბიძაძემ და ზუკა გოგელავამ დიპლომატის წოდება მოიპოვეს, ხოლო თეკლა გიორგაძემ ლაურეატობა და მესამე ადგილი. ეკვე აღნიშნულო, აი ამ ფესტივალზე თეკლა გიორგაძე წარდგენილია ნომინაციაზე, რომელსაც გავიგებთ ნომინაციის სახელწოდებას გალა კონცერტის მსვლელობის დროს. ეს ერთგვარი სიურპრიზი მზადდება ჩვენთვის და ბავშვს ძალიან დიდ მომავალს უწინასწარ მეტყველებენ, არამხოლოდ მე, არამედ ცნობილი მუსიკოსები და უღრმეს მადლობას მოახსენებ ბატონო გოგის ასეთი ნიჭიერი ბავშვის მხარდაჭერისთვის. საკმაოდ გონიერი ბავშვია.
შრომის მოყვარე და არ ვიცი ყველაფერს ვცდილობთ რომ საბოლოო ჯამში გააკეთოს ის რაც ჩვენ გაგვახარებს ნამდვილად და წარმატებებს მოუტანს მას. მართლაც ღირსია ამის და ძალიან დიდი შრომა ამას შადებული და ძალიან დიდი შრომა ჭირდება მომავალში, იმიტომ რომ ძალიან რთული პროფესიაა და ნახოთ მინდა წარმატებები უსურვო. სანდრო კავსაძის სახელობის პირველი სამუსიკო სკოლის მოსწავლეები რესპუბლიკურ ფესტივალებსა და ეროვნულ კონკურსებში წარმატებით გამოდიან.